ჩემპიონთა ლიგის ფინალი, იმიტომ რომ ლაიქები არ ქონდა, თან დასვენების სეზონია და დღეს გადავიღებ. როგორც იქნა. ნუ აქ რატო შევედი? არ ვიცი. აი ეხა შემოვედი. ნუ ხო. ბევრი ნახვები უგროვდება და საერთოდ არ წერთ კომენტარებს. აი ზოგს უგროვდება 35, ზოგს რაღაცა და რაღაცა 20 და რაღაცეები და 20 და რაღაცეები და აი რატო არა ნუ დალაიქებით ხო, აი მაგრამ რატო არ მიკომენტარებთ რაღაცეებს? მაგრამ ნუ კაი, მოდით დავიწყოთ. ლევერკუსენს ვეპარებით და დავიწყოთ რა, რაღაც ველოდებით. ნუ ხო. მე ვიქნები კომენტატორი და თუ წავაგებთ ძალიან მეწყინება, იმიტომ რომ ამდენი ნაშრომი წელს ჩაგვეყრება. შეიძლება ცოტა რაღაც პატარა ვიდეო გამოვიდეს, იმიტომ რომ ფინალია ერთი თამაში უნდა იმას საქმე ერთი 8 წუთიანი შეიძლება გამოვიდეს, ანუ უფრო ცოტა. ყველაზე არ შემთხვევით დამეჭი. აი არა უშავს, მოდი, ეს ქონდა შემადგენლობები, რა თქმა უნდა. და დაიწყო. ბაპე. ბაპემ ბურთი მისცა ვალვერდეს, ვალვერდე არ ჩქარობს, აწყნარებს რუდიგერზე, რუდიგერი შემდეგ ჩადის ბურთი მეკარემდე, კურტუა, ენდერ მილიტაო, ლუკას ვასკესი. ლუკას ვასკესის ძალიან ცუდი პასი, კილიან ბაპემ ჩაჭრა. შემთხვევით მეგობრებო, დავასტოპე. დიდ ბოდიშს გიხდით და წამოიღეს სტრაფი შეტევა ვალვერდე მაინც დაიბრუნა ბელინგემი მაინც შეინარჩუნა ბურთი ვალვერდე. რა, ვაიმე, ძალიან კარგი შანსი. აქ კაი ჭკვიანური რაღაც გააკეთა. ვალვერდე დარტყა და 1-0! 22 წუთზე, ოღონდ იქ 21 წუთს აჩვენებს ვალვერდე. ერთი მცდელობა არ გამოვიდა, მაგრამ მეორე გამოვიდა ამჯერად. 1-0 მადრიდის რეალი დაწინაურდა. ულამაზესი გოლი. ისა ხო, კიდე მეგობრებო, გთხოვთ დამიწერეთ კომენტარებში რეალი თუ ბარსა. აი კიდე თუ არ წაიშლება ეს, შეიძლება კიდე გადავიღო რა და გთხოვთ დამიწერეთ რეალი გირჩევნიათ თუ ბარსელონა და რომელიც უფრო ბევრი იქნება, მაგ გუნდით გადავიღებ ვიდეოს. ნუ აქ ააცილეს ჯარიმამ. მაგ გუნდით გადავიღებ ჩემპიონთა ლიგას. ვინისიუსმა კი აჯობა. კი აჯობა, მაგრამ მერე წაიქცა რატომღაც ალბათ. ფეხი დაუცურდა ან რამე, არ ვიცი რა. რუდიგერმა მოიგერია ძალიან ცუდად და სამწუხაროდ არ მინდა გითხრათ, მაგრამ 38 წუთზე 1-1 კურტუას ძალიან ცოტა აკლდა. ნუ ავტოგოლი კურტუას მიმართ. მბაპემ დაუღურა ჩუამენს. ჩუამენი არ ჩქარობს, ცოტა მოვიწყინეთ კიდევაც. როდრიგოს ბურთი მიაქვს მენდიზე, მენდი შემდეგ ვინისიუსზე, ვინისიუსი აძლევს ვალვერდეს, ვალვერდე კილიან მბაპე დარტყმა და 2-1! ზუსტად 45 წუთზე. აბა რა! ცხრიანში კილიანი. შეხედეთ უბრალოდ. კილიან მბაპემ უპასუხა. უფ! ლამაზესი გოლი, სუფთა გოლი. დაამთავრებს უკვე. კი ბატონო, პირველ ტაიმს რეალი ამთავრებს ძალიან კარგად. აბა შეცვლები ვნახოთ. არა, ეს ესე იყოს. ხო, ნუ შეცვლები ჯერ მგონი არ გვინდა, ხო? მოდი იყოს იგივენაირად, იმიტომ რომ არ გვყავს ჯერ დაღლილი. ნახოთ, ჯერ შეიძლება მოვიგოთ კიდევაც და არავინაც არ შეიცვალოს. არა, შეიძლება გვიპასუხონ მეორე ტაიმის დასაწყისში, მაგრამ არა. ბელინგემი, კილიან მბაპე. ეს ჯარიმა არის, მაგრამ გააგრძელა. ვინისიუსი, ვალვერდე, კილიან მბაპე. რა უქნა ორმეტოქეს? დარტყმა ვაიმე, ვაიმე წინაღამ. ნუ მალე გამოვა, მგონი FIFA 26 გამოდის, ხო? ხო, FIFA 26 მალე გამოვა მსოფლიო ჩემპიონატი და მსოფლიო ჩემპიონატზეც გადავიღებ. ოღონდ ქვეყნების იქნება და რა თქმა უნდა მე ავირჩევ საქართველოს. და საქართველოთი რომ მოვიგე, მერე დამიწერეთ რა ვითამაშო, რომელი ქვეყნით. ისევ საქართველოთი, ბრაზილიითი, პორტუგალიათი, თუ რითი. ვაიმე, ტიბო კურტუა. ტიბო კურტუა არ ჩქარობს, იმიტომ რომ დრო აქვს. პასი გააკეთა ლუკას ვასკესზე. რუდიგერი, რუდიგერმა მენდის მისცა, მენდიმ. ვაიმე, არა. საბოლოო შეტევაა, საბოლოო. გთხოვ ღმერთო. ლუკაკუ იტანენ გაგრძელდება კენლების სერიაში. არ ვიცი რა მოხდება, არ ვიცი. კაი პასი გააკეთა. აბა რა, ლუკას ვასკესი და მორჩა. არ პირიქით ტაჰმა მიიღო ყვითელი. აბა რა, მორჩა, მოიგო. მადრიდის რეალმა მოიგო. აბა რა. აბა რა. იეს! აბა რა. აი ესე უნდა თამაში. აბა რა, ტიბო კურტუამ გადაგვარჩინა. აბა რა, ღმერთო, მადლობა. დაველოდოთ. და მერე დაგვემშვიდობებით. ამასობაში არ დაგავიწყდეთ, დალაიქეთ და გამომიწერეთ. მოდი, გოლები ვნახოთ რა. მაინც მაინც თამაში სამახსოვრო გოლია. ულამაზესი პასი. ვალვერდემ შეისწორა და აი ულამაზესი გოლი, მოიცა სხვა კადრიდან, წინიდან არ გვენახებიან? აი წინიდან უფრო კარგად გამოჩნდება. აი აქედან, აი, ნახეთ უბრალოდ რა სილამაზე გოლი გაიტანა. და კიდე ერთი კადრი იქნება. აქ გოლიც რომ არ გასულიყო, პენალი იქნებოდა. მოდი ახლა მოწინააღმდეგე გუნდსაც ცოტ პატივი და მოწინააღმდეგე გუნდის ისიც ვნახოთ. აქ შანსები ყავია მადრიდის რეალი. ძალიან ლოგიკურია აქ ტიბო კურტუას კიდე შეიძლება ცოტა კუთხეს გამომერგო, მაგრამ მაინც შუაში რომ გამომრიყავ და შეიძლება შუაში დავიტანო. არა უშავს, არა უშავს, მაგრამ მაინც მოვიგეთ. ანუ ხელზე მოხვდა გვერდზე შეეძლო გაეგდო, მაგრამ ეხლა კი კილიან მბაპეს გოლი, რომელიც ძალიან მალევე უპასუხა. ნუ უკვე 10 წუთიანი ვიდეო გამოვიდა. აი, უბრალოდ. აი, ღმერთო, უბრალოდ შეაფასეთ აქედან რამდენს დავწერთ კილიან მბაპეს გოლს. 10-დან რამდენს დავწერთ? უφ! მე კაი, ეს შანსი აღარ ქონდა. ავიდეთ. ეგა ულამაზესი თასი. მადრიდი. აბა რა ღმერთო. 120 მოგვცა და 600 და 480. ნუ კაია. და რეალ მადრიდმა მოიგო, აბა რა. მოდი, მგონი საკმარისი მოგვცა, რომ სთორში ვიდოთ, ხო? მგონი ოღონდ. აქ არ არის. არც აქ. მგონი აქ უნდა იყოს. ო, აქ ეს რამდენი მაქვს? 587 და მიხარჯია. აქ ო 10,000 არ მაქვს. 973. აი არა უშავს. აი. მგონი ეს მოგვდის? კი, მოგვდის. ვიყიდოთ? არა. ვიყიდოთ? ეს არ. ეს არ მინდოდა. ძალიან მენალება აი. მენალება, მენალება, მენალება. თან ისიც ძალიან მჭირდება. არ მჭირდება. ვიყიდეთ. ჰა, ეს ლამაზი წეს. რა მოკვდა, ნუ 105-იანი სასწაული მოკვდა, 115, არა. ეს ვინაა? ნუ, აი, არა უშავს. არა უშავს. და სულ ეს იყო ჩვენი ულამაზესი ვიდეო და ნახვამდის შემდეგ ვიდეომდე.